ვიდრე იცი. აი, და ეკრანსაც გავაზიარებ, არა? აი, ჩანს ახლა ეკრანი, ხო? კი, უბრალოდ ცოტა თუ ჩაზუმა უკეთესი. და ახლა ეს კოდი უნდა გავაჩერო ინტერნეტზე. არის ზუგა, როგორ ზემა. ჰა? ჩვენ ძალიან მჭირავს. აი, აქედან ვცდილება. სამი. აი, ახლა გადიდა, ხო? აშკარად. ჩანს ახლა. რა რამე მითხრათ. კარგი, მოდი აუ როგორ ჭედს. აი. ნუ პირობა ალბათ ყველა მიცით უკვე. მაგრამ ნუ მაინც მოდი ახლიდან გავიაროთ. რამე გაურკვეველი რო არ იყოს რა. პირობა გვაქვს ეგეთი, რომ ორი მოდელი გვაქვს, ფონტ, ნუ თავიდან რენდომ წონებით არის, გვაქვს კლასიფიკაციის აღმოცემა. ნუ მოდელიც არის, ასე რა ქვია, vision-ის ტასკი არის რა. ბაინარი კლასიფიკაცია არის და ნუ მიზანი არის, რომ ხო, დატაში არის მთელი პრობლემები რა. ორი პრობლემაა დატაში, ერთი პრობლემა არის, რომ არაბალანსირებული დატასეტი არის დაახლოებით რაც 0.6, 0.4 თუ რაც ეგრე იყო, აღარ მაქვს ზუსტად. ნუ ძალიან არაბალანსირებული არ იყო რა, ერთი კლასი ძალიან ცოტა ჯერ ყოფილიყო. და ნუ ტრეინი ვალიდაცია რო გვაქვს ორივეში არაბალანსირებული არის, ეგ შეგვიძლია გამოვყოთ. და არის მთავარი პრობლემა რაც არის, რომ ნუ ხმაურიანი დატასეტი არის ტრენინგის და ვალიდაციის კიდე სუფთა არის. ანუ და კაი. ანუ ამ შემთხვევაში ხა ნუ როგორც წესი ხშირად ვამბობდით ხოლმე იმას, რომ დატას ჩავხედოთო, მაგრამ რავი, ალბათ უბრალოდ თუ გახსენით რაღაცა არ ვიცი, რა დატასეტია აზრი არ ვარ, მაგრამ ანუ არაფერს არ წარმოადგენს ტიკტოკში თვალით რო შევხედოთ. ერთადერთი რაზეც შეგვეხედა იყო განაწილება კლასების, ანუ value count-ი დაგვეწერა უბრალოდ მე ვის რა ქვია, ტრეინის და ვალიდაციის რა და ნახავდით, რომ იგივენაირია. ხო, ნუ ერთი კიდე რაც შეიძლება შევამჩნიოთ რეალურად არის, რომ learning rate საკმაოდ მაღალია. რაც შეიძლება იწოდეს არასტაბილურ ტრენინგსაც. უბრალოდ ამ ყველაფერს ჩვენ ვერ შევთვლით და ნუ ეგაც ის არის პრობლემა. ანუ ერთ-ერთი პრობლემაა იმის, რომ მაგალითად სხვადასხვა სიძე რატო არ არის ზოგჯერ სტაბილური, ზოგჯერ არასტაბილური. შეიძლება ამითაც აიხსნას რეალურად, რომ ნუ რავი, აი წონები სივრცეში ისე არის რენდომ ზოგჯერ განლაგებული, რომ დიდი ნაბიჯების ანუ გადასვლის მერე იტოტება რა, overfit-ზე გადის ჩქარა მაგალითად უფრო ან რაღაც ეგეთი ხდება და ამ ყველაფერს რადგან ვერ ვცვლით, ვერც ვერაფერს ვერ ვაკეთებთ რა. ხო, ნუ ეს დაიკიდეთ, მე დავამატე უბრალოდ. ამაში არაფერს არ ვამატებთ. ნუ აქედან ჩამოწერდით უბრალოდ. აქ რეალურად დიდი არაფერი არ გვაინტერესებს სხვა, რაც წერია, ვთქვათ, რომ ყველაფერი სწორედ არის. არ ვცვლით და არ ვეხებით მოდელს, ანუ შესაბამისად არქიტექტურაც დიდად არ გვაინტერესებს. და თუ ჩამოსკროლობს, კაი იქნება. აი, ჩემ. აუ, თან იმდენჯერ დავატრენინგე. აი, რავი რა. მაგინებს ალბათ ცოტა ხანში. კაი. ახლა კიდევ უფრო დავალა მინდა ჩამოსკროლებ. ანუ ერთი ზოგადად რა ისიც რაც პრობლემას ავიქაც არის რა, ის არის რომ კონკრეტულად ერთ ფუნქციაში ვწერთ ყველაფერს და ეგ ძალიან ბევრ რამეს გვიზღუდავს, ანუ ვერ ვნახულობთ ვალიდაციის სკორი რა არის, ან რა შედეგი დადო ვალიდაციაზე, მათ ფუნქციაში ვერ ნახავ და რაღაც ანუ ეგეთი პატარ-პატარა ისინია რა, ხარბეზებივით. ასე ნუ ალბათ შეიძლება თეორიულად ნახო, მაგრამ არ ვიცი, მოკლება გვაქვს თუ არა. ნუ შეიძლება დააეროს ასა. მოკლედ ხო, ნუ ეგეთი პრობლემები არის. რის გამოც ნუ მარტო ხო რაც კონკრეტულ ჭრილში გვიწევს ყოფნა რა. აი ეხა გეტყვით ჩემი ფიქრის პროცესი რა იყო. ანუ ფიქრის პროცესი იყო, რომ ნუ ერთი რომ ორ მოდელს რო გადმოგვცემენ რეალურად უნდა დავფიქრდეთ იმაზე, რომ ეგ ორი მოდელი რაღაცნაირად გამოვიყენოთ, ანუ ყვილად არ გვეუბნებიან, რომ აი ორი მოდელი გაქვთო რა. და ხო, ნუ მაგის რავი, აი GPT-ს ან ვინმეს რო კითხო, ეგაც ეგრევე გეტყვის, რომ ეგ ორი მოდელი შეგიძლია co-teaching-ით გამოიყენო. და რა არის ეგ ხა რა? მაგის მუღამი რეალურად არის, რომ ერთ მოდელს იყენებ მეორე მოდელისთვის რო გაიგო რა, ნუ რაღაც რომელი ან ნუ ჯერ კაი, მოდი ამას ავხსნით თვითონ ამ მეთოდში რა გადმოგვეცემა, რომ same page ვიყოთ ყველა. ტარგეტი არის ერთი ბაჩი, ნუ ბაჩი იყო 128 ამის შესაბამისად არის რაღაც 128 ტარგეტი. და ლოსები გვაქვს. ლოსი არის დათვლილი, რომ forward pass-ი არის გაკეთებული ორივე მოდელის და შემდგომ ჩვეულებრივ cross entropy ლოსი არის გადატარებული. რითიც გვაქვს გაგებული ასე რომ ვთქვათ, რამდენად სწორი არის ან არასწორი არის თითოეული მოდელის prediction. ნუ ეს ყველაფერი არის training set-ზე ერთი ეგ არის და training set-ზე შეიძლება ორივე სახის იხევდეს, მაგრამ რეალურად overfit-ზე იყოს უკვე გასული და მაგასთან კონტროლი დიდად არ გვაქვს აქედან რა, ანუ overfit-ზე რო გავიდეს, ვერ გავაკონტროლებთ რა. ხო, და ნუ co-teaching-ის ეხლა co-teaching-ზე რო ვამბობდით, მაგის მუღამიც ეგ არის, რომ რო ვიცით, რომ ეს ლოსები ან მაგალითად ერთი მოდელი უკეთეს პერფორმანს დებს ამ ლოსებიდან გამომდინარე, შესაბამისად მაგ მოდელს გამოვიყენებთ მეორე მოდელისთვის, რომ ავირჩიოთ რომელი ტარგეტები დავტოვოთ და პირიქით. ეგ ეხლა მთლად ბოლომდე არ გაფილტრავს ამ ნოიზის, რა თქმა უნდა, და თან რაღაც მომენტში, ანუ შეიძლება პირიქით რაც ცუდ შედეგზე გავიდეს საბოლოოდ რა. თუ საწყისი თემები სხვანაირად დალაგდა, მაგრამ უფრო დიდ ალბათობას გვაძლევს, რომ კარგად იმუშავებს და რავი, ჩვენც ეგ ალბათობა უნდა გამოვიყენოთ. და ეხლა გამიჭირდა, მაგრამ ჩანს ყველაფერი რაც საჭიროა. ნუ ძალიან ბევრი რამე ვცადე. დღეს რავი, დავიწყე. 3 საათი ალბათ ამას ვეჯალიჩები და სხვადასხვა რაღაცებს ვცდილობ. და გეტყვით ხო როგორ დავიწყე, რა გავაკეთე და მერე თქვენი ისინიც მაინტერესებს რა. შედეგები. კაი. ნუ თავიდან დავიწყე იმით, რომ მეთქი. რავი, ვერაფერს ვერ ვამატებთ, ვერც იმას ვერ დავამატებთ, რა ქვია, learnable პარამეტრებს, მაგალითად, ან რაიმე ეგეთი. შესაბამისად, ერთადერთი რაც გვაქვს, ეგ არის დარჩენილი რა. უბრალოდ მანდ არის სხვადასხვა პარამეტრების შერჩევა რა. ანუ ეგრევე რო დავიწყოთ იმის გამოყენება, რომ მოდი პირველი მოდელი მეორესთვის გამოვიყენოთ, მეორე პირველისთვის, და სისულელე იქნება, იმიტომ რომ ანუ თავიდან ორივე დებილია, ორივე random რაღაცას გიბრუნებს რა და ერთს მეორეზე ან და მეორეს პირველზე, ანუ რაღაც ან კარგ შედეგზე არ გაგიყვანს რა. იმიტომ რაღაცა ეტაპი გჭირდება იმისთვის, რომ მერე ნელ-ნელა ენდო რა ერთმანეთს. ხო და ნუ მაგას რეალურად ქვია, რომ რაღაც თავიდან ან ერთი რაც დაგჭირდება მაგისთვის, ნუ ყველაფერი რო რეალურად დაიმპლემენტირო, არის, რომ აი ესეთი კოდი დაწერო რა. ეს კოდი დაგეხმარება იმაში, რომ სტეპები დათვალო. რაც global სტეპები რაც იქნება რა. მაგალითად, რაც ვიცით, რომ ეხა 6 ეპოქაზე ეშვება, 79 არის სტეპი თითოეულ ეპოქაზე. შესაბამისად, შეგვიძლია ჯამში რამდენი სტეპი გვაქვს ასავლელი, ეგ ვიცოდეთ. და რომელ სტეპზე ვართ, ეგათ შეგვიძლია დავთვალოთ, ანუ ამას როგორცაც global variables ეგრე გამოვიყენებთ რა, აქ რაც გვეწერება ყველაფერი. და ნუ ეგ უკვე ხო რაც ერთ თავის ტკივილს ვიშორებთ რა ამ მარტივ ხრიკით და ეგ უკვე საშუალებას გვაძლევს, რომ მაგალითად ვაკონტროლოთ რა დროს უფრო მეტად ან ნელ-ნელა რო გადავრთოთ რა ეგ მომენტი, რომ თავიდან მაგალითად ჩვეულებრივ დავატრენინგოთ, მერე გადავრთოთ, რომ აი რაღაც ეხა მოდი პირველი მოდელი მეორე მოდელზე იყოს დამოკიდებული და მეორე მოდელი მაურჩიოს რა ტარგეტები. ხო და რეალურად თავიდან რაც გავაკეთე იყო, რომ ნუ ჯერ რაც ძალიან მარტივი მქონდა, უბრალოდ ანუ ეგას არ მქონდა რა, რომ ნელ-ნელა გაიკეთებინა და ვიღებდი რაღაც ავი 0.6 მგონით რაღაც, ან ცუდ შედეგებზე გავდიოდი რა. კიდე ნუ ერთი მანდ რაც არის რეალურად გასაკეთებელი არის, რომ ბოლოს ბალანსირებული გახადო დატასეტი ტრეინინგის, იმიტომ რომ ხო ნუ ეს დისბალანსირება ეგ არ უნდა დაგვაუწყდეს რა არა შემთხვევაში. და ნუ რავი, მაგის ან საბოლოოდ კოდის მხრივაც ისე მინდოდა დამიწერო ყველაფერი, რომ რაღაც შეცვლა რომ მომინდებოდა, მარტივად შემეცვლა, მაგიტო ყველაფერი რავი ექსპერიმენტები პარამეტრების სახით მქონდა გატანილი. ეს კიდე არ მუშაობს. კაი, ამუშავდა. აქ გავთიშო. კაი, ნები. ეს რა. აი, მგონი უფრო ეშველა. ხო. ანუ კოდის მხრივაც ეგრე მქონდა გაკეთებული, რომ ხო, აი პარამეტრების ტონინგი მარტივი ყოფილიყო. მერე, ნუ ხო, დავამატე კიდე cosine scheduler-ი. Cosine scheduler-ი შეიძლება learning rate-ის ამბები რო გაიარეთ, მაშინ აგიხსნა ვინმე. ან არ ვიცი, რავი, რაღაც მომენტში შეიძლება შეხება გქონდათ. არა ხო, ნუ cosine scheduler-ი რას აკეთებს, რომ კოსინუსის გრაფა რო არის, რაც ეს ჩამოდის, ეგრე ჩამოდის time-ი რო იყოს x-ი და y იყოს ნებისმიერი პარამეტრი რა. და ესე ჩამოდის ნელ-ნელა. და მაგალითად, რომ მიუთითებ, რომ მინდა რომ მინიმალური იყოს რაც 0.4 და მაქსიმალური 1 იყოს. 1-დან 4-მდე კოსინუსის ფორმაში, ასე რომ ვთქვათ, სინუსოიდას ფორმაში ჩამოვა რა. და ნუ ხო რაღაც არ ვიცი ხა მაგაზე ესე თეორიული დამტკიცებები რომ რატოა კარგი, დიდად არ ვიცი. უფრო მეტად რა ვიცი, learning rate-ში ძალიან ხშირად ვიყენებ ხოლმე მაგალითად და უბრალოდ უკეთეს შედეგზე გადის რა. ალბათ ისეც რაც ემპირიული ისინი იქნება ხოლმე მტკიცებულებები მაგაზე უფრო მეტად ვიდრე კონკრეტული თეორიული დამტკიცებებები. ხო, ნუ ეგ გავაკეთე და შესაბამისად მე რაღაც ისინი გამოჩნდა რა მანდაც ჰიპერპარამეტრები, რასაც არჩევა შეიძლება. ნუ ერთი ჰიპერპარამეტრი იყო, რომ რამდენი დატა ავირჩიო ყოველ ჯერზე. ანუ თავიდან რადგან ვთქვით, რომ მოდი რაც warm-up-ი გავაკეთოთ, მაგის გამო მიწევდა, რომ რაც ერთიდან დამეწყო და სადამდე ჩავიდე. და ეგ არის ასარჩევი რა. ეგ პარამეტრი აქაც მექნება, გონი k-mean ქვია. ხო. K-mean ქვია და ანუ აი გიჩვენებს რა იმაზე პროცენტზე ჩავვიდეთ დაბლა რა, ანუ რამდენი დატა დავტოვოთ ხოლმე. და ნუ მაგასთან ერთად კიდე მქონდა რაც პარამეტრები, ეხა აღარ მაქვს ეგ პარამეტრები. მე გავუშვი grid search. Grid search გავუშვი, რაღაცა ჩამოვწერე რამდენიმე პარამეტრები, რა მინდოდა გამეტესა და რო გავუშვი მერე, ანუ მერე დავფიქრდი იმაზე, რომ აი ცლად დიდი კანონზომიერება არ არსებობდა მაგათ შორის რა. ზოგჯერ იმუშავებოდა, ზოგჯერ ამუშავებოდა, ზოგჯერ რაღაცას, ზოგჯერ რაღაცას და მაგაზე დამაფიქრა და მერე მაქედან მხვდი, რომ ხარვესი იყო, ეგაა, რომ CD რო შევცვალე, მერე კარგი solution-ზე, ზოგჯერ ცუდ solution-ზე გადიოდა რა. ეგ იმას ნიშნავს, რომ ხო რაღაც ძალიან დამოკიდებული იყო თავიდან რა წონები ექნებოდა რა და შესაბამისად ეგეთი პარამეტრების ტუნინგი ხელოვნურად თლად კარგი solution-ი არ იყო რა. შეიძლება 0.3-ის ნაცვლად 0.2999 რო დამეწერა, უკეთესად ემუშავა მაგალითად რა. და რაღაც მაგაზე დიდი საღამ მქონდა მერე შეხება, ან ვეღარ ვაკონტროლებდი მაგ ნაწილს დიდად. შემდგომ ერთი რა ჩამომჩნია, რომ როდესაც ერთი მოდელი არის ცოტა დაზიანებული, ასე რომ ვთქვათ რა, და მეორე მოდელია უფრო ხოძე. მაგ დროს რა უნდა მოხდეს რა? ამ ცუდმა ანუ ეს კარგი მოდელი რატო უნდა ენდოს ამ ცუდ მოდელს? ანუ ეგ მომენტი გქონდა რა, რომ რაც ბრმად რატო უნდა ენდო რა? და მოდი მანდაც ანუ მაგიტო შემოვიტანე მერე ეგეთი რაღაც რა. ლოგავ ყოველ ჯერზე, ანუ ეს ლოსები ხო გროვდება და moving average მაქვს რა ლოსების. რა ხო ნუ რაც დროთა განმავლობაში როგორ იცვლება. და შესაბამისად მერე ვქმნი reliability-ს factors, რაც არის რამდენად უნდა აინდოს ერთი მოდელი მეორე მოდელს და პირიქით. ნუ ყველაზე კარგი მოდელი, რა თქმა უნდა, მთლიანად ენდობა ანუ თავის, ნუ უფრო სწორად, ცუდი მოდელი კარგ მოდელს მთლიანად ენდობა, მაგრამ კარგი მოდელი ცუდ მოდელს რამდენად ენდობა, ეგ არის საკითხავი რა. ანუ ერთგან ერთი იქნება ხოლმე ყოველთვის, მეორეგან იქნება რაღაც ან 0.9, ან იქნება 0. რაღაცა, ძალიან დაბალი რა. და ნუ ეგ იმას ნიშნავს, რომ ის მოდელი ძალიან ცუდია და პირიქით ჩვენ რომ მაგას ვენდოთ, გავაფუჭებთ ჩვენ შედეგებს რა. ხო, და მაგის გამო, ნუ ეგ სკორი შექმნი, მაგ სკორით მერე, ნუ ეს ომეგა ბეიზი კი მქონდა აქ, მაგრამ ბოლოს ერთი გადავწყვიტე მქონდა. იმიტომ რომ ეს ხო ან თავიდან მქონდა დაახლოებით ამის გამო რა, რამდენად ენდო შენ წონებს და რამდენად ენდო მეორე მოდელის წონებს მაგის საკონტროლებლად და ეხა აღარ მჭირდება, იმიტომ რომ უკვე ავტომატურად ვაკეთებ მაგას რა. აი და ბოლოს ერთი დავსეტე ამას. ანუ ესენი პირდაპირ ომეგა M1 და არის რელ 12 და 1 2 და ეს 2 1. დაბლა თუ ჩამოვა, მერე უკვე სქორებს ვითვლი რა. ამ სქორების დათვლაც რა ვიცი, ნუ ჩვეულებრივი ამბავი არის. ბევრგან გექნებოდა ალბათ ესეთი რამე ნუ. და მერე კვანტებს ვიღებ. კვანტებს ვიღებ იქიდან გამომდინარე, აი ეს კოსაინ სქედულერი რო დავუყენე, რა დატის ნაწილი ავიღო, ეგ სად არის რა. და მაგას ვიღებ. რაღაც კვანტილს და შემდგომ ბალანსირებას ვუკეთებ რა ბოლოს. ეგ არის ჩემი solution. პარამეტრების ტუნინგზე ხო, ანუ ეხ ბოლოს რო ტესტავდი, სხვადასხვა სიძე რო დავიწყე ტესტვა რა. ყველაზე კარგს რასაც ვდებდი ხოლმე იყო რაღაც 84.6 ქულა საშუალო რა. რაღაც 5 სიძე გავუშვებდი მაგალითად რენდომ და მაგაზე ეგრე მიჩვენებდა, მაგრამ რეალურად ანუ ისინი იყო რა, ზოგჯერ მაგალითად 0.5 იყო ქულა და ზოგჯერ იყო რაღაც 100 რა, ანუ ეგეთი ცდომილებები იყო ხოლმე რა და ნუ არ ვიცი რა. მაგას დიდად ვეღარ უშველე და. საინტერესო, ანუ ეხლა მაგიტო მაინტერესებს თქვენ აქამდე. აქ დიად მე მგონი ვერაფერს ვერ გაჩვენებთ, იმიტომ რომ ძალიან მიჭედავს ეკრანი. ვინმეს თუ ქონდათ განსხვავებული ან ძალიან განსხვავებული მაგალითად solution-ი, რომ ითხრათ რა. და გავიაროთ ეგენი. ან ჩემნაირი, რა. არ გინდათ არავის ლაპარაკი? ანუ იმდენი რაღაც ქონდა გაკეთებული, მე მაგალითად მხოლოდ ეს კოსაინის მიმით შემცირება გავაკეთე და მერე ბოლოს არჩევა ჩვეულებრივად რა. ანუ მაგრამ რო დავაკვირდი, ბევრად მეტი learnable პარამეტრი ქონდა დამატებული, ვიდრე მე პირადად. და მე სქორავდი 80 უფრო მაღალი, 82 რომელიღაც სიძე, მეტი სხვა ვერა. მაგრამ სიდებით ძალიან განსხვავებული იყო რა. ანუ ზოგზე საერთოდ 75-ზე ჩამოვიდა რა და ეგ იქნებოდა ეგ. ხო, ნუ პარამეტრები ხო, ნუ ეხა რა ვიცი. Learnable პარამეტრები არაა ესენი რა, ეგ იცოდ. იმიტომ ანუ learnable პარამეტრის დამატება ძალიან მინდოდა, პროსტა ანუ რადგან პირობაში უწერიათ, რომ არ უნდა შეცვალო მოდელი, ეგ შეიძლება მოდელის ცვლილებად ჩაითვალოს და მაგიტო ვერ ერთხელ დავამატე პროსტა დროპაუთი და ანუ მოდელი შევთვალე ისე რა, ერთი დროპაუთი ცალკე აი შუაში და შედეგი ძალიან გამიზარდა, მაგრამ ანუ მე ლოგიკურად არ შეიძლებოდა და მაგის შეიძლება ხო. ხო, ნუ რა, ეგ არის კიდე რა იდეები მქონდა თუ გინდა მაგებს გეტყვით. ავანთ წესებს რა არ უყვებდა. ანუ მე მაგალითად პირველად ვიფიქრე, როცა წავიკითხე პირობა, რომ ძალიან გავდა mixture of experts ეს ყველაფერი. და რაღაც მეთქი, მოდი gating მექანიზმი გავაკეთოთ, რომელიც რაღაც გადაწყვეტს რომელი ინდექსები აირჩიოს და რაღაც ეგეთი, მაგრამ ამ ყველაფერს რა ეგ learnable პარამეტრები უნდა რა. და ეგ რო არ გვაქვს, ეგ პრობლემაა. ანუ არ შეგვიძლია რა მაგებს ამატება. შესაბამისად რაც ესეთი ანუ ჩვეულებრივი კოდით ასე რომ ვთქვათ რა if else-ებით გვიწევს ჩალეთში რაღაცების დადგენა. ერთი თეორიულად მე რაც გონია რომ შეიძლება ის იყოს, რომ ვალიდაციის სქორი რაღაცნაირად წაიკითხო აქ რა, ამ ფუნქციაში. ან პირველ ჯერზე რა თქმა უნდა ვერ წაიკითხავს, ამ პირველ ვალიდაცია არ მოხდება და მან რაც დაიკიდებ მაგალითად რა. მაგრამ ხო, ანუ შემდეგ ჯერზე შეგიძლია ვალიდაციის ლოსი ალბათ ნახო, იმიტომ რომ ანუ Jupyter Notebook-ში ხო არ აქვს მნიშვნელობა რა რას. ნუ არ ვიცი, შეიძლება ვერ ნახო და გატყუებ. ან კოდში უნდა ჩავხედო კარგად. და მე კიდევ ვერ უყურებ კოდს ვაფშე. ხო, მაგრამ ნუ ეგ შეიძლება, ანუ თეორიულად ეგ თუ შეიძლება გაკეთდეს, საკმაოდ კარგი fit, ანუ ის იქნება რა, სიგნალი, რომ რა უნდა შევცვალოთ ჩვენ. ანუ რაღაც მომენტში მაგალითად თუ ფუჭდება ვალიდაციის ლოსი, ანუ შეგვიძლია ვაფშე აღარაფერი აღარ ავირჩიოთ რა და ანუ early stopping-ი გავაკეთოთ მაგით ფაქტობრივად ეგრევე. და ეგ ნუ მაგარი იქნება, რომ რაღაც კარგი ხარისხზე რო ავა, ანუ მაგაზე დავტოვებთ რა და მორჩა. აღარ გავაფუჭებთ მეტად. ნუ ხო. ეგ იყო რაც ვიფიქრე კიდე. სხვა მეტი არაფერი მოფიქრდება რა. ან თვითონ ამოცანა ძალიან ბევრ გასაქანსაც არ იძლეოდა. ხო, ანუ ეგ რაღაც პონტში საინტერესო იყო, მაგრამ რაღაც პონტში გულდასაწყვეტი, რომ აი არ ვიცი, შეიძლება უბრალოდ ვერ მოვიფიქრე მე მაგალითად. ანუ ეგ განცდა მაქვს, რომ არ ვიცი რა ვირაიდებში. ან რაღაც პონტში მარტივი გამოდის, ან რაღაც პონტში ისეთი რაღაცაა, რომ რაღაც. სხვა ამოხსნა ჰქონდა ვიღაცას მოფიქრებული, ვინაც ეს სამოცდანად შეეძინა. მაგრამ მე მგონია, რომ უფრო მეტად რა არის ოფიციალური solution-ი რა არის? ხო და არ ვიცი ოფიციალური solution-ი რა არის. ნუ ყოველ შემთხვევაში არ ვიცი სად უნდა ნახო. გონი არ დევს, იმიტომ რომ შოთამ თქვა წინაზე, რომ მარტო ამ ამოცანას დაუდესო, აი მიქამ რო ახსნა იმ ამოცანას. და შეიძლება ამის solution-ი არ იყოს. ალბათ არ დევს, ხო. და იქ სამწუხარო. მაგრამ რა ვიცი, შეიძლება ვინმეს ედოს. არ ვიცი. კაი, რა ვიცი, მე მაინტერესებს თქვენი solution-ები. აიტო ეხლა მინდა რომ თქვენ მოგისმინოთ. ჩემი კოდი რო ჩაიგდე, შეგიძლია გაარჩიო? ცოტა ერთ მეც ეკრანს გავთიშა. და PyCharm-ს გავთიშა კიდე. და გავხსნი Visual Studio-ში. და ანუ აშკარად performance drop-ი ქონდა ძალიან იმაზე, seed-ზე. ხო. და რა ნუ ერთი cosine scheduler-ი მე არ მქონდა წესით. ხო, ოკეი, კაი, ნახავ ეხლა ისა. გადმოწერა. კაი, ახლა გავაზიარებ. ხო ესა. რაცა? კი. კაი, ჩანს ალბათ ეკრანს. თუ ვინა იმ შენ ნოუთბუქში, რა ვიცი, ცალკე სელად დაამატე. არ მინდა მაგ ნოუთბუქში მორედი ხსნარი. ძალიან ჭედავდა. იყოს რა, აი პროსტა დავიკითხოთ და გავარჩიოთ თუ გინდა. ნუ თუ არა. გაშვება გაშვება არ გვინდა. ანუ scheduler-ი მე cosine-ით არ მქონდა, მაგრამ რა ვიცი, ეს ნორმალურად იმუშავა და იმის dependency. არ მითხარი რამე scheduler-ი ვითქონდა წრფივი მაგალითად. თუ ვაფშე არ ქონია რა. პროპორციული scheduler-ი არ მაქვს წესით. როგორი? პროპორციული დაბლა. სად არის? თუ არ ვწდები ლოს. ვერ გავიგე. თუ არ ვწდები ლოსების პროპორციით შეიძლება იყოს. კაი, მოდი გავარჩიოთ რა. ხო, აი you're selected in this step-ი გაყოფილი warm-up lecture-ზე. ხო, ანუ აქ გაქვს უბრალოდ ოკეი, კაი, გასაგებია, ხო. ნუ ეგ არა რაღაცა რა გამოდის ახლა. წრფივი გამოდის რეალურად. გონი. წრფივია, მაინც, ოკეი. თუ არა. ნუ, კაი, მოიცა ერთმანეთს დავფიქრდე. ეს არის x-ი. X-ი, ხო. და ესა რაც k, ესა kx-იანი. ან kx-ი გაქვს, ან 1 გაქვს. და ნუ რაც წრფე, ან ესე რომ მიდიოდეს და მერე რაც ესე, ნუ პირიქით იქნება რა, ესე მოდიოდეს და მერე ესე მიდიოდეს. წესით ეგ არის. Forget max-ი ხო, ნუ ხო, რა ვიცი, წესით ეგ არა რა. ესა რამდენი დაივიწყო, ხო? ანუ 25%-ს ივიწყებ. ეგრე. მგონი ეგრე გამოდის. ნუ ხო, რა ვიცი, scheduler-ზე როგორც გითხარი, რავი, აი შეიძლება რაღაცა პატარა ის ყოფილიყო უპირატესობა, შეიძლება ამით ყოფილიყო და შან. მე პროსტა კოსინუსის ფანი ვარ და. ანუ ეს რა ქვია, გიგის ქონდა იმითი კოსაინით წესით რა და იმაზე 1 2 3-ზე გიგიზე უკეთესი დასვა, მაგრამ მერე სიდზე იმენა ძალიან გიждდებოდა რა. აი მაგაზე ვფიქრობდით რომ ანუ სხვადასხვა მეთოდი, აი იმისი რა ქვია, მოკლედ იმ scheduling-ის რა, scheduling-ის სხვადასხვა მეთოდები, სხვადასხვა შედეგებს დებდა იმაზე სიდებზე და აი რატო ეგ? ხო, ანუ ეგ რავი, როგორც გითხარით უკვე, ის არის რა ქვია, ან random ინიციალიზაციას აკეთებს წონების რა. ანუ რატო ხდება ვაფშე ეგეთი რამე, რომ სხვაობა რა. ან ზოგადად seed-ის რიცხვი რო აიღო, რა რიცხვიც არ უნდა ჩასვა. ეგა pseudo random გენერატორი ხო? შესაბამისად, ანუ რაც უსაფრთხო pseudo random გენერატორი, აუ, ეს კარგი არიან და უნდა მოვალე ხავ. ხო, დავბრუნდით. ხო, იმას ვამბობდი, რომ seed-ის რიცხვს რეალურად არ აქვს მნიშვნელობა რა ვაფშე, ანუ 1 2 3 ეწერება, 64 ეწერება, ანუ რაც არ უნდა ეწეროს, უბრალოდ გარანტია გაქვს, რომ უსაფრთხო pseudo-random გენერატორი. ნუ მთლად უსაფრთხო არა, მაგრამ ანუ რაც ასე თუ ისე random რიცხვს აბრუნებს რა, მოკლედ, მარტო მაგის გარანტია გაქვს. შესაბამისად, რაც 1 2 3-სა და რაც 69 შორის არანაირი ლოგიკური განსხვავება არაა რა. ეგ უბრალოდ იმას ნიშნავს, რომ ეგეთი რაღაც რო ხდება, შესაბამისად, ძალიან დამოკიდებული არის რა კოდიც წერია ეგ წონების ინიციალიზაციაზე. ანუ რაც წონა რომ მაგალითად ამ ადგილის ნაცვლად ამ ადგილას იყოს, მაგ შემთხვევაში gradient descent-ი მერე ვაფშე სხვაგან წაიყვანს რა. ან შეიძლება OF-ზე ჩქარა გაიყვანოს და აქ არაფერი რო არ გვეწერა არც early stopping-ი და არა, ანუ მსგავსი არაფერი, შესაბამისად შეიძლება უბრალოდ მათ რაღაც მომენტში კარგი შედეგი იყო და მერე გაფუჭდა რა. ანუ ვერ გაიგებ პიტოქში. ხო და ნუ აი ზოგ შემთხვევაში შეიძლება პარამეტრებიდან გამომდინარე, ზოგ შემთხვევაში შეიძლება უფრო იმას გექნა რა, დაგებალანსებინა ეგ თემა, რომ რაღაც პონტში ნაკლებად დიდი სტანდარტული გადახრა ქონოდა რა. ანუ warm-up-ი და forget max-ი და ისინი, ნუ ეხა minority floor-ი არ მინდა. Forget max-ი და warm-up batch-ი რო დამეგრიცერჩებინა, ასე უფრო სტაბილური რიცხვებს ვიპოვიდი? ნუ მე მგონია რომ მათთან გამომდინარე შეიძლება ხო. ერთ წამს. ხო. კაი, ასე მეუბნებოდი. ანუ აი მაგალითად რა warm-up batch-ი და warm-up batch-ების რაოდენობა forget max-ის პროცენტული ეგ რო დამეგვიცერჩებინა უფრო სტაბილური რიცხვის მიღებაზე გასვლა შეიძლება? მე მგონია რომ შეიძლება. და ნუ რასაც ვსწავლდი, ხო, ზოგჯერ იყო ხოლმე, ანუ უფრო მაღალ საფრთხე ზოგჯერ. რა? ტუნინგი საერთოდ არ მისცია. ხო, ტუნინგი ან ამ მომენტს ალბათ ერთ-ერთი მთავარი ნაწილი ტუნინგი არის რა. ეგ ტუნინგი რა შეგიძლია ხელით ცოდო, შეგიძლია კოდი დაწერო და მაგით ცოდო რა. მაგრამ ანუ უეჭველი უნდა ცადო ჩემი აზრით, იმიტომ რომ ანუ რაც ეს უცბად პროსტა ჯიპტის ვენდო და რაც 0.25 რო დამწერა ეგ სწორი იქნებაო, ანუ შეიძლება არ იყოს რა ამ კონკრეტულ შემთხვევაში სწორი. Device-ი რაში დაგჭირდა? აა, device-ი რო შეინახა? ოკეი. ორივე მოდელს ვინახა. აა. და ეგ მერე ქვევით იგივე რამე არის, რომ ანუ ჩემთან პირიქით რომელი არის დარწმუნებული თავის თავში მაგას ვნახავდი გულით რა. ოკეი. Each one slide okay. ანუ დაახლოებით იგივეა რა. ანუ ისე რა ქვია, ნდობის კოდი ცოტა სხვანაირად მაქმე რა, ანუ მე ფაქტობრივად ნდობა ესე განვუმარტე GPT-ს, რომ მეთქი, ანუ პროსტა თუ ძალიან მაღალი აქვს ერთს და მეორეს დაბალი აქვს თქო, პირდაპირ გადასცეს თქო. ნდობა თქო. ანუ წონებით არ ქონდა, ანუ შენ ფაქტობრივად ქონდა ისე, რომ კარგი, ანუ კარგი სენდებოდა ერთი, ანუ ერთი მეორეს ეგრევე ემდებოდა და მეორე პირველს არა. წონებით არ გამიშვია. ანუ აი ნახე, იქ დაბლა, აი clean 1 უდრის ტოპას კი, clean 2 უდრის ტოპას კი რა პირდაპირ. პირდაპირ ბულიანს ვუშვებდი და ვინახავდი რომელიც არის true. ანუ ან clean 1 არის true, ან clean 2 არის true და ვინახავ მარტო ის რომელიც არის უფრო თავის თავში დარწმუნებული რა. ნუ გასაგებია. რავი, ანუ მანდ ხო, ნუ ანუ ეგ არის რა მომენტი ისე უფრო როგორც წარმოვიდგენ რა. ანუ როცა ეს კარგი მოდელი ცუდ მოდელს რაღაც პონტში ენდობა, მან დაკეთებ უფრო მეტად უკეთეს solution-ს ეძებს რა მაგით. ეგრე წარმოვიდგენ რა. აი reinforcement learning-ში რო არის რა, არა მარტო პროსტა კარგ solution-ს უნდა მიხდიო, არამედ ცოტა ის exploration-იც გააკეთო, მაგაში ეხმარება რა ეგეთი რაღაც. მაგიტომ მგონია რომ ან მე როგორც მქონდა წონებით, ეგ შეიძლება უკეთ შედეგზე გადიოდეს რა. მაგრამ ნუ იდეურად ხო რავი ესეც იმუშავებს ჩვეულებრივ რა. და რავი შეიძლება უკეთესი იყოს. ხო, ანუ თავიდან იმას რომ ჯერ ედა რო უჩაჩე და მე რაღაც საინტერესო ფაქტებს რო ვეძებდი GPT-ში. ეგეთი რაღაც დაგვიწერა, რომ ანუ თუ ის არისო რა ქვია, ორივე ერთდროულად უშვებს რომ შესწავლას, ორივე ერთდროულად high loss რო ყავსო, ის არისო რა, ანუ სავარაუდოდ ground false-ი არისო რა, ანუ სავარაუდოდ პროსტა ორივეს კი არ ეშლებაო, ის არისო რა, ანუ ნოიზი არისო. და ground anti-ground-ი არისო რა, ანუ ground პასუხი არისო მაგის საწინააღმდეგო რეალურადაცო რა. და მაგიტომ მინდოდა აი დასაწყის სტეპებზე რომ არ weight-ები არ მიმეცა საერთოდ და ეგეთ შემთხვევა როცა იქნება რომ ორივე იძახის რომ არასწორია, ანუ ერთმანეთისგან პასუხი რომ არ მიიღოთ მაინც რა და საერთოდ ორივე რომ გადაეგდო, მაგრამ ეხლა რო უფიქრდები, მაშინ ესეთ რაღაც გამოდის, რომ ანუ მაგ ფაქტს ეწერა, რომ სანამდე underfit-ი არისო რა, overfit, ანუ როდესაც ჩვეულებრივ, ანუ კარგ ეტაპზე არისო, მანდ უკვე აღარ არის ეგ ფაქტი სწორი, მაგრამ როცა underfit-ია, მაშინ არის მარტო ეგ ფაქტი და აი პირველ რამოდენიმე ეპოქაზე რო მაგრამ ეგეც არ ვიცი, ეგ მაგას ვერ ვიზავდი. ნუ ან ეგ ყველაფერი საბოლოოდ არის უფრო მეტად ტუნინგის ამბავი რა. ან რეალურად ის რომ რაც warm-up-ი მაგალითად უფრო დიდი ყოფილიყო და ეს რიცხვი უფრო დიდი ყოფილიყო, ან უფრო პატარა ყოფილიყო, ანუ იმ underfit, ანუ მაგ მომენტს კარგად დაიჭერდა უფრო, ან უფრო ცუდად დაიჭერდა რა. სად არის underfit, სად შეუძლია აღმოაჩინოს და დანარჩენი რეალურად რა. მე რაც მეწერა, ან შენ რაც იწერია, ერთ და იგივე რაღაც აკეთებს მაგ ლოგიკით რა, რაც ამბობ, რომ ორივეს თუ უარყოფითი პასუხი აქვს, ესე იგი, ნუ ორივეს ანუ პროსტა იგი ლოსის რიცხვი რა, ორივეგან უფრო მაღალია და რაღაც ზონაზე რო გაამრავლებ, არ აქვს მნიშვნელობა რომელ ზონაზე გაამრავლებ რა. ანუ მაინც მაღალი რიცხვი იქნება და მაინც არ აირჩევს დიდი ალბათობით რა. ან საბოლოოდ ეგ უფრო მეტად დამოკიდებული არის, მე მგონია, რომ აი ამ ორ პარამეტრზე რა. ფორგეტ მაგზე და ვარ Warm-up batch-ზე, რომ სწორად ანუ ეგ underfit-ის ეგ მომენტი დაიჭიროს რა, რომ მაგ მომენტში დოქში გადაწყვიტოს, რომ აი ეს არის და მოდი არ აირჩიოს და მერე კიდე არ აირჩიოს, მერე კიდე არ აირჩიოს და უკეთ შედეგზე გავა. ერთი კითხვა მაინტერესებდა კიდე, ანუ როგორ შეგვიძლია ვაკონტროლო, რომ აი დასაწყისი წეღანაც თქვი, აი ეგ რაც ვიწერი ამან კოდი, ეგ იდეაში ჯობია დასაწყისში ჯერ რა, სანამ ორივეს ძალიან ცოტა დატა აქვს მიცემული რა და აი მე როგორ დამეჭირა ის ეტაპი, საიდანაც weight-ები აჯობებდა მერე. ანუ იდეაში სრულად დადროპვის მერე ცოტა ხანში რომ სრული weight-ები ქონდეს. ანუ ეგეც იმაში დავამატო, რა ქვია, scheduler-ში თუ ეს ლოგიკაში უნდა დავამატო, რომ რაღაცა აი შენ რო გეწერა რო აკვირდებოდი რა ეპოქაზე ვარ და ასე შემდეგ რა. და აი დადროპვის მერე რა ანუ აქ უბრალოდ drop-out-ის მაგივრად რომ ის მქონდეს, რა ქვია, ანუ მერე weight-ები მქონდეს რა და არა პირდაპირ არჩევანი. ხო. აი როგორ შემიძლია დავამატო ის ლოგიკა, რომ აი რაღაცა სტეპის მერე დაიწყოს weight-ებით მიღება გადაწყვეტილების და მაგისი დატუნება რო შემეძლოს რა. ანუ აი რა მე ვიცი. აი შენ რამდენი ქონდა 74 თუ რამდენი ქონდა? აი ერთ წამში აი ჩემ კოდზე ხო არ გადავიდე, მაგრამ 75 მქონდა ის რა ქვია, რამდენი დატოვებს, ანუ ეგ დატის დატოვების ნაწილი იყო მგონი. არა, მაგაზე არ ვიძახი. შედეგი 84 მაქვს უფრო მგონი. აა შედეგზე ამბობ? არა, ანუ სულ რამდენი ის ქონდა, რა ქვია, ბეჩების ლოგიკაში შეგიძლია გადახვიდე? აი შენ რო ქონდა დიდი ნამრავი. ბეჩების ლოგიკაში. კაი მეცა. და ჩემ კოდი. გავხსნდა. და აქ არის ჩანს რა? კი, ჩანს. კაი. და ჩამოსვლა. აქ ნაბა მითხარ რაზე ამბობ ზუსტად? ესე იგი თითოზე ქონდა 79 ბეჭი. ეგ არის ხო, ან მანდ ვითვლიდი იმას რა ქვია. რომელ სტეპზე ვარ მაგას რა. ხო და მოკლედ ეგეთი კაუნტერი რო დავამატო და აი დატუნება რო შემეძლოს რომელ სტეპიდან მოყოლებული გადავიდეს აი შენ weight-ების ლოგიკაზე. ეგ როგორ უნდა დავამატო? რომელი სტეპიდან გადავიდეს weight-ების არა ბულიანზე, არამედ weight-ებზე, იმიტომ რომ რაც წავიკითხე იმაში რა, ანუ GPT-მ რაღაც paper მოძებნა, ანუ დასაწყის სტეპებზე ჯობია, რომ პირდაპირ იმას ქნას რა, ბულიანად აერჩიოს. რავი, ეგ შეგიძლია რომ ანუ რავი, ეგეთ რომ დაირჩიო ხა დასაწყისი რა არის, ერთი ეპოქა დასაწყისია მაგალითად და ორი ეპოქა აღარა, თუ ეგრე, მაშინ რავი, აქ რაც მიწერია რა, ეხა ანუ 79 სტეპი არის რეალურ, ანუ კოდი რო გაგეშვა, ტექსტზე მიგიწერდა რომ 79 სტეპი არის გასავლელია ერთ ეპოქაშიო რა. ეგ მაგას ნიშნავს, რომ შენ რო აქ სტეპებს ითვლი, აქ შეგიძლია უბრალოდ რაღაც if-ი ქონდეს რა, რომ 79-ს თუ გადაცდა ეს სტეპი. ესე იგი უკვე ერთ ეპოქას გავცდი და ანუ ეგრე შეგიძლია აკონტროლო ეგ ყველაფერი. უბრალოდ if-ი და მერე გრიცხვს, რა ვიცი, მაგასაც ალბათ grid search-ით ან Bayesian. ხო, ეგ რომელისა არჩია, ხო, მაგას ამბობ, რა ქვია, ეპოქა ან გლობალ სტეპი ან. რომელი ეპოქა და რომელი სტეპი, ანუ პირდაპირ გლობალ სტეპი მაშინ რა, რაღაც გვინდა ეპოქის დადგენა. ხო, ნუ ეგეც რაღაცა დაადგენდი რამდენიმე ექსპერიმენტის გაშვებით რა. დაახლოებით რა ჯობია. აქ ასე იგი. მაგას ვცდი მერე ლექციის მერე. კაი. კიდე ერთი რაღაცა დავფიქრდი. დავნახავ. მოდელი. შენ კოდს დრაივზე ატვირთო ხო? ავტვირთო ხო. On type. პარამეტრები უი, ნახე. ეს ძალიან მაგარი რამე არის. და შეიძლება ტყუილად არ აქვთ. შაფლი რადგან გამართული არის, შესაბამისად ყოველი ეპოქაში ნებისმიერი თარგეტი მეორდება. ეგ იმას ნიშნავს, რომ შეიძლება იმენა დაიჭირო, რომელი არის ცუდი რა და ეგენი იმენა გამოფილტრო. მაცა, როგორ? ანუ რადგან შაფლი არის ფორსი, ეგ ნიშნავს, რომ რაღაც იურთებზე რო ვარ, მაქვს რაღაც 128 თარგეტი, ამ 128 თარგეტში თუ ამბობ, რომ ეს მეხუთეში, რადგან ორივე მოდელი ის ამბობს, რომ რაღაც მაღალ ლოსი აქვს რა, ესე იგი ცუდი ტიპია, ხო? დიდი ალბათობით. და ანუ შეგვიძლია უბრალოდ ეგ მოვნიშნოთ, რომ რაღაც ანუ ეგ ყოველ ჯერზე შეგვიძლია დავადგინოთ, როცა კიდე მაგას გადავეყრებთ რა შემდეგ ეპოქაში, იმიტომ რომ ისევ იგივე ადგილას იქნება რა, 79-ზე რო დავნაშთოთ, გვეცოდინება უკვე სად არის. მიხვდი? კი, გავიაზრე, მაგრამ ანუ თვითონ როგორ დავადგენთ იმას, რა ქვია. პროსტა ისე ლოსი დავადეტექტოთ? ნოიზიანია თუ არა? აი რავი, არ ვიცი ხო. ეგაც ისეთი რაღაცაა რა. ანუ იდეაში ისედაც შენთან ლოგიკაში ეგრე არ არის, რომ ჭყალებში ნდობის მექანიზმი არის, რომ თუ ლოსი ავარ და მაღლა, ან მოდელს ეშლება, ან ნოიზიანია და ყოველ შემთხვევაში მაინც დაბალ ლოსიანს უნდა ენდოს. ან მოდელს ენდობა, ან ხო, ნუ კი, მაგრამ ანუ ერთი რა მომენტია იცი, მან ზოგადად შენ კოდშიც და ჩემ კოდშიც რა, ანუ იმაზეა დამოკიდებული, რამდენს ვტოვებ რა დატაში, ანუ ჩემ ბაჩში ეხა თუ უფრო ბევრი დატა არის ცუდი, ვიდრე პირიქით, ანუ შენ ეხა ტოვებ აქ 75% ხო მაგალითად რა. 75%-ში თუ არა, ან მთლიან ბაჩში თუ მაგალითად 40% არის ცუდი. ანუ ყოველთვის იქნება რაღაც ნაწილი, რომელიც იმისა მიუხედავად რომ მოფილტრე რა, მაინც ცუდი არის. მაგას რომ ეთანხმები? და ეგ რიცხვი შეგვიძლია ვიპოვოთ ზუსტად რამდენი არის ცუდი? ანუ იმ შაფლზე რაც გითხარი, ეგ რაღაც პონტში იმის საშუალება შეიძლება გვაძლევდეს, რომ კონკრეტული ტიპები დავადეტექტოთ რა, რომ ეს ცუდია რა, აშკარად და ეს რადგან ცუდია, მოდი, სადაც შემხდება, არასდროს არ დავატრენინგებ ამაზე რა. და ანუ ის მომენტი, რომ თან ანუ ბაინარი კლასიფიკაცია რო არის რა, მით უმეტეს ხდება რა, რადგან ანუ 70 მაგალითად 40% რო ცუდი არის, რაღაც ნაწილი ცუდზე რო ტრენინგდება, მერე პროსტა ფუჭდება რა უკვე ვალიდაციაზე შედეგი. და ანუ ეგ რო ფუჭდება, ის ლოსი რაც რავი რაღაც მომენტში შეგვეძლო დაგვეჭირა რომ აი ორივეგან მაღალია, ორივე მოდელისთვის რა. ახლა უცბად აღმოჩნდება რომ დაბალია ორივეგან სიტყვაზე. იმიტომ რომ პროსტა დაიზეპირა. რა და ეგ ანუ რა შეგვიძლია რაც ანუ მანდაც ნუ ბევრი პარამეტრი იქნება რა, რა მომენტში უნდა გადავწყვიტოთ, რომ ეგ ეგაა რა. ალბათ რაღაც თეფების მერე, ერთი ეპოქის მერე შეიძლება, ან ორი ეპოქის მერე. და მანდაც რაღაც probability შეიძლება გქონდეს რა, რაღაც ამდენი პროცენტით გადავწყვიტოთ, რომ ეგ ეგრეა რა. მერე threshold შემოვიღოთ? ნუ აი ხო არ ვიცი, რა, შეიძლება threshold იყოს, შეიძლება probability მცირდებოდეს და ან იზრდებოდეს და იქ იყოს. მერე კიდე შეგვიძლია რაღაცას რომ მოვნიშნავთ სიტყვაზე, რომ ამას არ ვეხებით. შემდეგ ეპოქაზე შევხედოთ რა და რომ შევხედოთ რომ მაგალითად მაინც შემცირდა ლოსი. შეიძლება იგი მას ნიშნავდეს, რომ false positive ან თუ რაც ქვია რა, ანუ არასწორად მოვნიშნეთ. მაგრამ თუ ისე მაღალია, ესე იგი ალბათ სწორად მოვნიშნეთ რა. ანუ ეგ ბევრი მომენტია რა, რაც შეიძლება დავიჭიროთ მან. ეგ ახლა დავიჭირე და შეგიძლიათ მაგალითად რამე იჩაჯოთ. ოკეი, მაგასაც ვცდი. მაგრამ ჯერ იმის დატონებას ვცდი, აი რა ეტაპამდე რო ინდოს და მინუსების მერე აღარ. ოკეი. აი ვინმეს რამე კითხვა, იდეა არ გვაქვთ? ნუ იმას ვნახავ აბა, ეხლა მოდი რადგან ვკიდე, ვალიდაციის ნახვა ხო არ შეიძლება თეორიულად. აი, ტრეინი ეშვება, მეტრიკა გვაქვს, ეს მეტრიკის სულად არსებობს ამ მომენტში. და ეს ამის ხო არ შემიძლია რომ მოვწვდე აქ. გლობალად გავწერო მაგალითად global print. ჩავდოთ აბა. აა შექმნა ხალ. ჩამდა. აუ მაინც უნდა ჩავთქვა. აი შეიძლება აღარ ჭირდებოდეს PyCharm-ი. გაზიარდა კი. მგონი მაინც ჭირს. კაი, მაგრამ ანუ გავარკვე მაინც ალბათ. უბრალოდ ამას დავაწვევი და. არა. ვერ დავაწვევ. ო, ჯანდაბა. კაი, მოდი ჩართული ხო არ იყო თქვენს? მაინტერესებს უბრალოდ ემუშავებს თუ არა იქ და. კოლაბი? ხო, მაგალითად. კი, კოლაბი მე გაშვებული. აი, კაი, ჩაიგდება მას. უბრალოდ არა, ფაილი, ანუ პირდაპირ უბრალოდ ეს ხო, ანუ ეს ჩამატე უბრალოდ თავში იმაში რა ქვია, იმ ფუნქციაში რასაც წერთ რა. და მაინტერესებს დაპრინტავს თუ არა. ეს ვიცი. შეიძლება დაპრინტოს, შეიძლება დაპრინტოს. ეს ვიცი. All connected. აუ, ყველაფრის ერთად გაშვება მომიცეს, მაგრამ არა უშო. ანუ ის სატესტოდ რა უშვა თუ გინდა იქ და კომენტარი რო არ გავუშვა. აუ, მე რო სხვანაირი ის მაქვს კოდი. ეს არის ჩემი. დაიკიდე კაცო, უბრალოდ მაინტერესებს რაღაცას მოვწვდები თუ არა. ანუ ეგ ჩააკოპირე მაგის თავში რა, უბრალოდ და იგა. აა ხო. აბა ეგრე გავუშვი. ოი. სწორად იყო. სწორად იყო რაღაცა. სწორად იყო, არ აი. აი რა. ანუ მაგან თუ იმუშავა, მაგ შემთხვევაში გამოდის რა ვალდასის ლოსი შეგიძლია ნახო რა. მეცადე ესინიც მაქვს დანარჩენს. ბევრი ცალია მოხსნა მიწერია აქ. აა დანარჩენებს წავშლი. მე წუთი მაშალი რო გაუშვა ჯობია მგონი. რა? ანუ პირდაპირ გაუჩი ნულიდან რა. ამოხსნები. არა, მაღლა რო აგეტანა ეგ მარკდაუნი. ყველა ვერ მივხვდი რას მეუბნებოდე შენ. აუ, მანამდე მონაცემებს შეიწერე. ნო, აი რო ჩავიწერე ეგრევე დავაკომენტარები. აუ, ერთი ეგ აქვს ცუდი რომ მემორი აქვს temporary. 89 გავს ქორე ახლა. რამდენი? 80? 89 და ანუ 100-დან 100. რა კოდი? ანუ ნუ Gemini ვამათრახე, მაგრამ არა, მაინც არა, მაცა, ხო, ანუ თან ანუ 1 2 3 სიდი რაც იყო მაგაზე ვცადე და მანდ გამოვიდა 82 და 7, ანუ 8 2 7 და მერე ვცადე 69 სიდი და მანდ გამოვიდა 89. და რა გიწერია? ნუ რა დაწერა უფრო სწორად? Solutions ჩავაგდე პროსტა სად ჩავაგდო? რავი, აქ იმას ჩატში ჩააგდე, მაგრამ იგზავნება ჩატა თუ ეტევა, არა, არ ეტევა. რა დაწერა? ანუ თუ არ გაგირჩევია ჯერ. არა, არ გამირჩევია, პირდაპირ გადავიდე. Discord-ზე ჩავაგდე. აი შენ ჩაგდიდე ზარსო. კაი. ეხლა კი გადავიდეთ ხო? ეს რო არის ამას დავარჩენ. ფეშვი რატო ამაიღო ლოსებიდან? ჩემ solutions უყურებ? ხო. ხო, მოდი ეხლა ავახსნე მინდა. ხო, disagreement agreement-ის ეს აქ რა. ხო, ანუ მე გეტყვი რა ვუთხარი. პირობად რა. რასაც ვლაპარაკობდით, ეგეთი რაღაცა დაახლოებით. ხო, აი, რაც აქ ვილაპარაკეთ, ეგ ავხსენი და ჩემი solution-ი ჩავგდე და უთხარი, რომ ეგენი დაამატეთ ხო რა? აჰა. დრები დაამატებინე ესე იგი? Disagreement-ის კორს ითვლის. აჰა, disagreement მენას ქორავს, ოკეი. ანუ რაღაც ბულიანი არა. ხო, agreement penalty და disagreement-ის ქორი აქვს. კაია. ნამდვილად კაია. აი, global metrics-ი დავრანე. ეხა გაუშვა პირდაპირ შეფასება? ხო, რავი, გაუშვი, აბა თუ გაიშვა? ოუ. არა, არ ვიცი, ხო. კაი, ალბათ მართლა არის. გლობალი წაუშალე თუ გინდა და ეგრე სადეება კიდე იმას. არა, ალბათ, ნუ ფუნქციაში რო ასე წავშალო? ხო, მაგრამ არ იმუშავებს ალბათ. კაი, ჩადოთ მას. აი, დაირანა. სამცხარო. მე რა არ ვარ. არა, აჰა. აი, კიდე არა ვარ. ან მანდ ის მომენტი ქონდა რომ ვალიდაციას თუ დაუპრინტავდით რამენაირად რა, მაგრამ ხო. ნუ, სამცხარო არ გამაჩ. აა. ნუ აი ხო, ის მაინც გამოვა რა, შავფლი რო გაჩული არის, მაგით კონკრეტული ტიპების დაფიქსირებაც შეიძლება ალბათ რა. ისე, მე მგონი ჩემთან კოდში ხელოვნურ არაფერი. ხო, ჩემი კოდი არ გამოდის ეგეთი კარგად, როგორც ამბობს. Disagreements ეგრე არ უთვლიდი რა ეტაპში. მან უფრო მეგონა რომ თავისით გამოვიდა და ხელოვნურად უფრო კარგად გამოდის ეტყობა. ოკეი. აი რავი, ალბათ ამოვწურეთ რა, ვაფშე ყველაფერი, იმიტომ რომ მე მომეწონა ეს ამოცანა მთლიანობაში ძალიან თან. კი, საინტერესოა და აი რაღაც სხვადასხვა კრიტიკების საშუალება მაინც გაქვს რა. ანუ ბევრი შეძღუდვა რო გაქვს, ეგ მერე რაღაც ესეთ იმებს გაგამახვილებინებს ყურადღებას რა ეხლა. შავხის მაგალითად არასდროს არ შევხედავდი რა ეხლა რომ აბა ჩართულია თუ არა ჩართული და ყველა უცბად დავფიქრდი მაგალითად და რაღაც შეიძლება აქედანაც დიდი ინფორმაცია აიღო რა. და დანარჩენი ანუ გამწვრია ხობაზე ალბათ. ოკეი რა, რამ კითხვა ხო არ გაქვთ? რა, შეგვიძლია დავუშალოთ რა. რა ვიცი, ეს ყველაფერი გასაგებია. ოკეი. კაი, მაშინ დაგემშვიდობებით. აბა ხე, აბა ხო. ნახვამდის. ნახვამდის. ნახვამდის.